Дима Макарси. Могеш само бит ყველას? ყველას, დავითვალე ჯანაშვილი, ქეთილიშვილი. Радио პირველი არხის ეთერში, ჩვენი მოსმენა ტალღა FM 102.4, ჩვენი ყურება რადიო პირველი არხი წერტილი G, საზოგადოებრივი მოწყობის მეორე არხი, ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენი არ შემოგვერთდით დემბისმიერი საშუალებით, რა საშუალებას დავასახელებ. დღეს ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი, ჩვენ გუშინვე დაგვპირდით, რომ გავაგრძელებდით თეატრალურ თემებს. და გუშინ ქაუტონ დარეჯან ხარშელაძე იყო ჩვენი სტუმარი და დღეს გადავწყვეტეთ, რომ უბრალოდ ის ძალიან დიდი ხნის წინ ქონა გადაწყვეტილი, მაშინ როცა ქართული თეატრის დღე აღინიშნებოდა და დღეს წელს მართლა ძალიან რატომღაც ცოტა უფერულად ჩაიარა ხო ქართული თეატრის. მე ვიტყოდი ზოგადად ბოლო წლებში ძალიან ბევრი დაგროვდა სალაპარაკო, მოდი ჯერ მსუბუქად ვიტყვი და მით უმეტეს მე ჩემი პროფესიიდან და ასე შემდეგ დაშინდა გამომდინარე, სულ მინდა ხოლმე ამაზე ლაპარაკი და სულ მტკივა ხოლმე. და გამოჩნდნენ ესეთი გაბედული ადამიანები, რომლებმაც სოციალურ ქსელში გამოაქვეყნეს სტატია. მე პირველად როცა ვნახენ სათაური რომ მომხვდა თვალში, მე რა თქმა უნდა წავეკითხე, მე სულაც არ მეზეიმება ქართული თეატრის დღე და ვიტყვი კიდეც რატომო. და ძალიან ისეთი საინტერესო ბლოგი ჰქონდა, ამაზე პატარა ბლოგი ჰქონდა ამაზე. პრობლემას ეხება რაც აი მე ძაღლ თქვი ბოლო წლებში. მოკლედ დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ამ ბლოგის ავტორი, თეატრის ცოდნე და ძალიან ხალისიანი საყვარელი და ობიექტური ადამიანი ლაშა ჩხარტიშვილი. ძალიან დიდი მადლობა მას, რომ გვეწვია ეთერში და აპირებს, რომ გულწრფელად ვილაპარაკოთ. გამარჯობა. რაც მართლა გვაწუხებს. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის დაინტერესებისთვის. მართლა შენ არასოდეს ასრულებ ჩემს თხოვნას, როდესაც რეცენზიას წერ ხოლმე ჩემზე ცუდი დაწერე, მეთქი სულ ეხვეწები. კი, ცუდი უფრო მაინტერესებს მეთქი და როცა იქნება დავწერო მეუბნება ხოლმე აუცილებლად. ძალიან კარგი, პარასკევს აქ ანტიგონე და დაწერილი აქვს მაგაზე. მე კი მომწონდი არ ვარ, მაგრამ ბევრი ფრენდი და ბევრი ლაიქს დააკროპე. მე რასაც ვაკვირდები, ხო ძალიან ზოგადი შესავალი მინდა გავაკეთო, ცოტა უხეში სიტყვა, მაგრამ საერთოდ კარგი სპექტაკლის კეთება, სიტყვა კეთება ჟღერს ხოლმე ცუდად. სულაც არ აისახება და პირდაპირ პროპორციული კი საერთოდ არ არის დამოკიდებული კარგი თეატრის კეთებას. თეატრის კეთება როგორც ასეთი ცალკე რაღაცა ამბავი არის, რომელიც ბევრ რამეზეა დამოკიდებული და ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად მნიშვნელობა არ აქვს სპექტაკლები, მას კარგი აქვს თუ ცუდი და ეს გამოწვეული ხოლმე ძალიან ძალიან ბევრი მიზეზით და მათ შორის ბევრი ისეთი მიზეზით, რაც ბოლო წლებში ჩვენს თეატრალურ გარემოში ხდება და არა მხოლოდ ჩვენგან გესმით, ეს დარწმუნებული ვარ, ვისაც თეატრზე გული შეკткиვათ და უკვირდებით და უყურებთ და ცდილობთ გაანალიზოთ რა ხდება საქართველოში თეატრებში, ალბათ თქვენც რაღაცნაირად გული შეკткиვათ ხოლმე ბევრ რამეზე. და ერთ რაღაცას ვიტყვი ინტერაქტივისთვის. დიახ, თავისთავად ხარდია. მართლა ძალიან მაინტერესებს მე პირადად ბოლოს რომელ თეატრში იყავით და რა სპექტაკლი ნახეთ? ეს ჩვენი მცირე კლევისთვის. რაც მოგეწონათ ეს ჩვენ. ან რაც არ მოგეწონათ ეს ჩვენ. ან რაც არ მოგეწონათ და ნეტა რამ წამიყვანა ამაზეო. ძალიან დიდი მადლობა პასუხისთვის წინასწარ და თუმცა ჩვენ კარგდაც უ სპექტაკლები დღეს ნაკლებად ვილაპარაკებთ ეს. კი, კი, ნამდვილად არა ამ ეტაპზე ხო აი რამ გაიძულოთ ლაშა ამ სტატი? გაიძულოთ რა? რამ შთა გაგონათ? მე ვიტყოდი ამ პატარა ბლოგის. სხვათა შორის ყოველ წელს განსაკუთრებულად აღნიშნავდი სტუდენტობიდან მოყოლებული ქართული თეატრის დღეს. მიყვარდა ეს დღე, რაღაცა ჩვენ პროფესიული დღესასწაულია, ვინც ამ სფეროში მოღვაწეობს და ყოველთვის მოვლოდინით ვიყავით და ეს დღე ყოველთვის აღინიშნებოდა სხვადასხვა ქალაქში. თუ რომელიმე თეატრის იუბილე იქნებოდა, რაღაცა განსაკუთრებულ შემოქმედებითი წარმატება ქონდა გასულ წელს ამა თუ იმ თეატრს და ემსხვეოდა, მივდიოდით ხან ქუთაისი იყო, ხან ბათუმი, ხან თელავი.
ელავი, გორი და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდში ეს დღე აღინიშნება სულ თბილისში ძალიან მოკრძალებულად ან პომპეზურად ზოგჯერ რუსთაველის თეატრშიც კი იყო ესეთ შემთხვევა, სადაც არასდროს არაცერთი მაყურებელი ბოლომდე არჩება ამ საღამოზე, იმიტომ რომ ყველა გამოდის ფოიეში და შემდეგ ეწევა სიგარეტს და ერთმანეთს ნახავს და ელაპარაკება. საღამო არის აბსოლუტურად უინტერესო, ესეთი მახსოვს რუსთაველის თეატრში 2 თუ 3 წლის წინ და ბოლო პერიოდში საღამოები საერთოდ არ სიმართება, მხოლოდ გადასცემენ მოგრძალებულ სიგელებს გამარჯვებულებს, წლის საუკეთესოებს, 2-3 სიტყვა სიტყვიან ქართულ თეატრზე და ამით თავდება ყველაფერი. ანუ პომპეზურობაც კი დავკარგეთ. უხარისხო პომპეზურობაც კი. რა რაც ძალიან მაშფოთებს და მტივაგული ამ ყველაფერზე. იცით რა, მე მგონია რომ თვითონ ამ პრინციპით და მოდელით შექმნილმა საზოგადოებამ ჩვენს თანამედროვეობაში და ჩვენს დროში აბსოლუტურად დაკარგა თავისი ფუნქცია და ვერ ამართლებს და სამწუხაროდ ინერციით მიუხედავად ცვლილებებისა შიგადაშიგ მაინც რჩება თეატრალურ საზოგადოებას გულისხმობ ორგანიზაციას, რომელიც ილია ჭავჭავაძის თაოსნობით დაარსდა თავის დროზე დრამატული საზოგადოება, რომელიც კულტურის სამინისტროს ფუნქციას ითავსებდა. სამწუხაროდ მის მეშვეურებს ბოლო პერიოდშიც კი ეგონათ, რომ იგივე ფუნქცია ჰქონდა მას და ძალიან დიდი სიტყვის თქმის უფლებაც ჰქონდა და ამის შესაძლებლობა, მაგრამ რეალურად ეს ასე არ არის და პირველ ყოვლისა ავტორიტეტი რო დაკარგა ამ ორგანიზაციამ, რა თქმა უნდა არის იმის ბრალი, რომ ალღო ვერ აუღო მისმა მესვეურებმა ჩვენს თანამედროვეობას და ჩვენ დროს. იცვლება ეპოქები და იცვლება დამოკიდებულება, მეთოდოლოგია, მუშაობის სტილი და ფუნქციებიც ბუნებრივია. ეხლა როგორ შეიძლება ის ორგანიზაცია სერიოზულ ორგანიზაციად მივიჩნიოთ, როდესაც მისი წევრების უმრავლესობა არ არიან ის ადამიანები, ვინც ქმნის ქართულ თეატრს. გულისხმობ, დღეს დიდი პროცენტი ქართულ თეატრში დაკავებული ახალგაზრდათაობა და საშუალო თაობა, რომლებიც რომელთა 80% ამ ორგანიზაციის წევრი არ არის და მათ შორის მე თეატრალურ საზოგადოებასთან ბოლო 10 წლის განმავლობაში არ მინახავს არც დავით დოიაშვილი, არც ლევან წულაძე, არც რობერტ სტურუა და სამთო ვარსიმაშვილი და ასე შემდეგ. ან თუნდაც პატარები ვინც ადამიანები ვინც არიან წამყვანი რეჟისორები და არც ახალგაზრდათაობიდან, არც მიშა ჩარკვიანი, არც დათა თავაძე, არც გურამ მაცხონაშვილი, არც ხორბალაძე, არც პაატაციკოლი, არავინ, ვინც ქმნის თანამედროვე ქართულ თეატრს, არავინ ამ ორგანიზაციაში ერთ შეხვედრაზეც კი არ მინახავს. ანუ უკვე წყვეტაა სერიოზული აქ, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი წყვეტა. და ეს ორგანიზაცია სამწუხაროდ დაემსგავსა პენსიონერი თეატრალების ორგანიზაციას, რომლებიც მხოლოდ ცხედან და მსჯელობენ ქართული თეატრის საკითხებზე და მათი მსჯელობა რჩება იმ ერთ კონკრეტულ ოთახში ან დარბაზში, საქტო დარბაზში და იმის გარეთ არ გადის. ბიჭი, თავა კონკრეტულად რომ არ გამოგვედავენ პენსიონერებში, არ გულისხმობთ ასაკს არცერთ შემთხვევაში. არა, არც ასაკს და არც სტატუსს არ შეცვალა. მე ვამბობ, აი გადამდგარი გენერლების. ხო, აი, კი, კი, კი. მე მივხვდი და გავამ ზუსტად ეს, ანუ ისინი ვინც აქტიურად დღეს აღარ მოღვაწეობენ ქართულ თეატრში და ძირითადად დასაყრდენი ყოველთვის არჩევნების დროს, როდესაც თავმჯდომარეს ირჩევდნენ, იყო არა დედაქალაქის მოღვაწეები, დედაქალაქში დედაქალაქის თეატრებში მოღვაწე ხელოვანები, მათ შორის მსახიობები, რეჟისორები და თეატრის მხატვრები, არამედ რეგიონები და წელს რაღაცა მართლა, როდესაც დაიგეგმა ეს ცვლილებები, დიდი იმედები მქონდა და პრინციპში ეს იმედები მაინც მაქვს, რომ შეიძლება ამ ცვლილებებმა რაღაც გამოიწვიოს, იმიტომ რომ მოვიდა ახალი გუნდი, რომელმაც ჯერ პირველი ქართული თეატრის დღე ჩაატარა და ამაზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა, რომ რაღაცა განსაკუთრებული ცვლილება არ მიგრძნია, მაგრამ დავაბრალოთ იმას, რომ ძალიან მოკლე დრო იყო ამისთვის და პროცესი საინტერესო ალბათ უფრო წინ გველოდება. დიდი იმედი მაქვს ამის. კარგი, რაშა ეს შეკითხვა მექნება, რადგანაც ამაზე ბევრი გაქვს ნაფიქრი, მე უფრო ზედაპირული შეიძლება მქონდეს შეხედულება თავისთავად ხარდიაში შეგან განსხვავებით. თეატრალური საზოგადოება, მაშინ მოდი აი თეორიულად ჩამოვაყალიბოთ რაღაც ისე პუნქტებად, რა ფუნქციას უნდა ასრულებდეს იდეალურ შემთხვევაში გულისხმობ, აი შენი იდეალური თეატრალური საზოგადოება რას უნდა აკეთებდეს, რომ თქვა რომ აი ეს არის, აი ეს არის მაქსიმუმი, რასაც უნდა აკეთებდეს ესეთი საზოგადოება, თუ საერთოდ უნდა არსებობდეს, ეს კიდევ ცალკე საკითხი, ალბათ უნდა არსებობდეს. რა თქმა უნდა, უნდა არსებობდეს ცალსახად. მოდი ჯერ განსაზღვროთ სტატუსი. საბჭოთა პერიოდში ამ ორგანიზაციას ჰქონდა ბევრი ფუნქცია და
და ფაქტობრივად ის იყო ერთგვარი ცენზორი და გამაერთიანებელი თეატრების. ანუ პირდაპირი გაგებით ცენზორი არა, მაგრამ ის აკონტროლებდა იდეოლოგიურად და მათ შორის ხარისხსაც იდეოლოგიურად. რა იდგმებოდა, როგორ იდგმებოდა, ის მე მიაწოდებდა შესაბამის სტრუქტურებს, თავის მოსაზრებებს. მე კი არ ვამბობ, რომ დანოსებს წერდა არავითარ შემთხვევაში. მე გულისხმობ, თუ რაიმე ხარისხის თვალსაზრისით იყო საინტერესო, ის წარუდგენდა მთავრობას, თეატრალურ საზოგადოებას, ამა თუ იმ ჯილდოზე. და ჯილდოები იყო მაშინ უამრავი, თუნდაც დამსახურებები, სახალხო არტისტის წოდება და ასე შემდეგ. დღეს ეს ფუნქციები დაკარგული აქვს მინიმუმ იქედან გამომდინარე, რომ აღარ არსებობს ესეთი პრემია, არც საქართველოს დამსახურებული არტისტის წოდება, არც სახალხო არტისტის წოდება და ასე შემდეგ. დღევანდელი გადასახედიდან ეს ორგანიზაცია არის ჩვეულებრივი რიგითი IP, ანუ არასამთავრობო, არაკომერციული ორგანიზაცია, ერთგვარი არასამთავრობო, რომელიც აერთიანებს თეატრალებს, მაგრამ სამწუხაროდ თეატრალებსაც ვერ აერთიანებს და უკვე ვთქვით, რომ ძალიან დიდი ნაწილი ამ ორგანიზაციის წევრი არ არის და ეხლა რო არ ყოფილიყო არჩევნები, ბევრი კიდე არ გაწევრიანდებოდა და ბევრმა სხვათაშორის უარი თქვა და მაინც არ გაწევრიანდა, რაც აბსოლუტურად გასაგებია. ამ ორგანიზაციის ფუნქციაზე ძალიან ბევრს წერდა ჟურნალი თეატრი და ცხოვრება, რომლის რედაქტორი გახდათ გურამ ბათიაშვილი და სამწუხაროდ დღეს გურამ ბათიაშვილი აღარ არის ამ ჟურნალის რედაქტორი და ამაზე მე ცალკეც მინდა თქვა ამ ინსტიტუციაზე, რომელიც ერთადერთი ინსტიტუცია იყო თეატრალურ საზოგადოებაში, რომელიც ყველაზე აქტიური იყო, ფუნქციონირებდა და ასრულებდა ზედმიწევნით კარგად თავის ფუნქციას და ამაზე ცალკე მინდა მე თუ ამის შესაძლებლობა მომეცემა. იქ იბეჭდებოდა ელების ციკლი, სადაც ეკითხებოდა გურამ ბათიაშვილი, ანუ რედაქცია, როგორი წარმოგიდგენია და როგორი გინდათ რომ იყოს და მეც მქონდა ჩემი ბლოგი ერთგვერდიანი გამოქვეყნდა, სადაც იგივეს გავიმეორებ ახლა, რომ სრული მოდერნიზაცია უნდა მოხდეს ამ ორგანიზაციის და ფუნქციების გადახედვა. ის უნდა იყოს ერთგვარი პროფკავშირი ამავდროულად და უნდა ეხმარებოდეს თეატრის მოღვაწეებს. უნდა ეხმარებოდეს მათი უფლებების დაცვაში, მათი ღირსების დაცვაში და არ უნდა უშვებდეს ისეთ შეცდომებს, რომელსაც პროფესიონალები არ უნდა უშვებდეს. იგივე აქტიური პოზიცია უნდა ეჭიროს ამა თუ იმ თარიღების დადგენაში. საერთოდ ძალიან ბევრი შეცდომა მოსდით, მათ შორის პრესის წარმომადგენლებს, როდესაც ამბობენ, რომ ეს არის ქართული თეატრის დასაბამი 14 იანვარი. და ყველგან წელსაც და ყოველ წელს ამას გავიძახი, რომ ეს არის შეცდომა და არ თქვა ხალხო ეგრე, იმიტომ რომ 14 იანვრიდან არ დაწყებულა ქართული თეატრი. მანამდე არსებობდა პროფესიული თეატრი, თუნდაც თელავის თეატრის მაგალითზე, როდესაც ერეკლე მეფემ ჩამოაყალიბა ერეკლეს დასი და მაჩაბლის დასი და გაბრიელ მაიორის დასი. ორი დასი დანარი ხო გიორგი? კი, აქედან იწყება გახრა და სინამდვილეში ეხლა აღმოჩნდა მასალები, ესეც უკვე გასაჯარო და უბრალოდ ქართველებს გვიჭირს რაღაცების აღიარება და სიახლეების გათავისება, ან ვინ აღმოაჩენს ამ ინფორმაციას და ვინ შემოქთავაზებს, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. რაკი ლაშაჩხარტიშვილმა დადო დოკუმენტური მასალა იმაზე, რომ გიორგი ერისთავამდე გორში არსებობდა იგივე ჯგუფის მიერ შექმნილი თეატრი და დიმიტრი მეღვინე თუხუცესეშვილი და გიორგი ერისთავი ქმნიდნენ სპექტაკლებს გორში და მერე ჩააწყვეს საქმე, რომ ისინი თბილისში ჩააწყვეს პირდაპირ გაგებით თავრობასთან, რომ ჩამოსულიყვნენ თბილისში და აქ შეექმნათ თეატრი, თითქოს ეს არაფერს არ ნიშნავს, რომ მანამდე ეს ჯგუფი გორში თან ყველა გორელი იყო ამ დასში, ვინც შექმნა გიორგი ერისთავის გაყრა. სპექტაკლს გულისხმობდა, არა პიესას, ბუნებრივია. აი ეს მასალები არსებობს დოკუმენტურად დასაბუთებული და მე არ გამომიგონია, მაგრამ მაინც უჭირთ იმის აღიარება, რომ ამ თარიღზე უბრალოდ დავიწყოთ მსჯელობა, გადავხედოთ. ვასო კიკნაძე არაჩვეულებრივად, რომელიც პირველი რანგის ქართული თეატრის სპეციალისტი იყო, ყველგან წერდა, რომ ეს არის აღდგენილი ქართული პროფესიული თეატრის დღე. მაგრამ აი ეს პროფესიული ტერმინოლოგია იკარგება და როდესაც მე თეატრალური საზოგადოების მაღალჩინოსანიდან ვიგებ იგივეს, რომ აქედან იწება ქართული თეატრი, მინიმუმ ნიშნავს იმას, რომ ის უარყოფს ერეკლე მეფის თეატრს, ანტიკური ეპოქის თეატრს და უარყოფს ნიკოლოზ ბარათაშვილის პერიოდის სალონური ტიპის თეატრს, რომელიც მაშინ იყო მოდური იმ ეპოქაში, იმიტომ რომ არ იყო განვითარებული
ტიპიური კლასიკური დრამატული თეატრი და იყო სალონური ტიპის თეატრები მთელს რუსეთში, ევროპაში, პოლონეთში, მათ შორის. ესეთი ისტორიები როცა არ აქვთ, იგონე მე ხოლმე, ჩვენ გვაქვს და ესე გამოდის. გვინდა რომ გამოვტოვოთ. მოდი ჩვენ ინტერაქტივსაც მიხედოთ, თან პარალელურად ვესაუბროთ ლაშა ჩარტიშვილია ჩვენი სტუმარი, ჩვენ საუბრობთ ქართულ თეატრზე და თქვენგან გვაინტერესებს ბოლოს რა ნახეთ, რა მოგეწონათ, რა არ მოგეწონათ 24-91-92 ან 24-92-92 ჩვენი ტელეფონის ნომრები. გამარჯობა მამა. კეს მომერე. გამარჯობა. ალო. დიახ, გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ორ შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება. დანით. ერთი მაინტერესებს, ადრე თეატრის დღეზე 14-იანებს გამოდიოდა გაზეთი. იძღნელი ამ დღისადმი. წელს თუ გამოვიდა მაინტერესებს. მეორე? და მეორე შეკითხვა ნიკოლოზ ბარათაშვილის 200 წლის თავთან დაკავშირებით, ველოდებოდი რომ რომელიმე თეატრი დადგავდა პიესას მიხეილ მრევლიშვილისას, რომელიც შესანიშნავად დადგა რუსთაველში დიმიტრი ალექსიძემ. დიახ. ა თუ თეატრი არ აღადგენდა რუსთაველი, შეიძლება რომელიმე თეატრს დაედგა და იქნებ დადგეს და მე ვერ მივადევნე თავხური და მადლობს შეცოდინება ლაშას. ორივე კითხვაზე პასუხი მაქვს, უნდა თქვა რომ სამწუხაროდ არა, სამწუხაროდ არა. პირველი ეს არის გაზეთი, რომელსაც რედაქტორობდა კოტე ნინიკაშვილი და მისი გარდაცვალების შემდეგ ეს ამ გაზეთის ისტორიაც შეწყდა და იმედი მაქვს რომ ოდესმე აღდგება, თუმცა ეხლა კულუარებში არის საუბარი იმაზე რომ თეატრალური საზოგადოება აპირებს დაარსოს გაზეთი, რომელიც ორ კვირაში ერთხელ გამოვა, ანუ თვეში ორი ნომერი და ძალიან კარგი იქნება ეს თუ ასე იქნება, იმიტომ რომ ჟურნალი თეატრი და ცხოვრება ვერ ახერხებდა თლიანად აესახა ქართულ თეატრში მიმდინარე პროცესები, შემოქმედებითი პროცესები და სამწუხაროდ ეს გაზეთი კოტე ნინიკაშვილის გარდაცვალების შემდეგ აღარ გამოდის. ეს პირველი კითხვაზე პასუხი და მეორე, რაც შეეხება მიხეილ მრევლიშვილის პიესას, სამწუხაროდ არ დადგმულა და ნიკოლოზ ბარათაშვილის იუბილე ქართულ თეატრში არ აღნიშნულა. არც რაიმე ისეთი ჩატარებულა, თუ არ ჩაქვლით ოპერის თეატრში საიუბილეო საღამოს, რომელიც ორგანიზატორიც კულტურის სამინისტრო იყო და მეორე არც ამ პიესისკენ მი რუნებულა ქართული თეატრი. სამწუხაროდ ისე ქართულმა თეატრმა იმ საბჭოთა პერიოდში შექმნილი ქართული დრამატურგია დაივიწყა და ერთი ხელაღებით რაღაცა დაკარგა ინტერესი მის მიმართ და მე ვფიქრობ, რომ უნდა მიუბრუნდეს ქართული თეატრი, მინიმუმ შეიძლება ამ პიესების გადამუშავება და ახლებური ინტერპრეტაციები შეთავაზოს არამხოლოდ მიხეილ მრევლიშვილის, არამედ მიხეილ ელიოზიშვილის და ასე შემდეგ ძალიან ბევრი დრამატურგის საინტერესო პიესები შეიქმნა იმ პერიოდში, რომლის ნახვაც სცენაზე მე ვფიქრობ მაყურებელს გაუხარდება და მოეწონება. და სამწუხაროდ კიდე ქართულ თეატრში არის დიდი დეფიციტი ისტორიული ჟანრის პიესების. ძალიან ცოტა იწერება და საერთოდ ინტერესი არის დაკარგული ისტორიული ჟანრისადმი. ძალიან ცოტა, ხო, ძალიან ბოლო ერთ წელიწადში, ხო, ცოტაა, კი. ძალიან ცოტა, ერთი დავით აღმაშენებელი იყო. დავით აღმაშენებელი იყო, ოთალეგაძის და ოთოვასკი. კი, და ფაქტობრივად აღარ იდგმება ისტორიული ჟანრის პიესები. ხო, ესეც მნიშვნელოვანია. აი, ას რაღაცებზე უნდა მუშაობდეს თქვენი იდეალური თეატრალური საზოგადოება, რომ მიუთითოს ისეთი. მიუთითოს როგორ, აი უფრო მეტი პიარი გაუკეთოს, რომ წელს, ან თქვა მომავალ წელს უკვე შეამზადოს იგივე თეატრალური სფეროში მომუშავე ადამიანები, რეჟისორები, მსახიობები, სულ ერთია, რომ აი არ უნდა გაუშვათ, იმიტომ რომ არის ხისანაში თარიღი, ეს თარიღი არ გამოსატოვებელი და ამ შემთხვევაში ასეთი კუთხით მომუშავდეს თუ სხვა სფეროს პრეროგატივაა ეს. იცით რა არის, პირველ რიგში ბუნებრივად შენც აღნიშნავდა, რომ კი არ უნდა მიუთითოს და რაღაცა ფორმულირება მოძებნა და იწყე ახლა შენ და ბუნებრივად ბევრი ილაპარაკოს ამაზე, რაღაცა მოკლედ არ უნდა მიუთითოს, იმიტომ რომ ყველა თეატრი არის დამოუკიდებელი ორგანო, მაგრამ ეს პრობლემები რაც დგას, ყველაფერი არის სახელმწიფო კულტურის პოლიტიკის არარსებობის ბრალი. როდესაც კულტურის სამინისტროს ექნება გარკვეული სტრატეგია, თუმცა ეს სტრატეგია შექმნილია და დაბეჭდილიც უკვე მინახავს და მუშაობის პროცესში ირიბად და პირდაპირ მაინც ვიყავი ჩართული და ვერ ვიტყვირო სამინისტრომ ჩვენ არ დაგვიძახა და არ მკითხა აზრი, მაგრამ ეს აზრები არ იყო გათვალისწინებული და ამ სტრატეგიაში თეატრზე ფაქტობრივად ერთი აბზაციც არ წერია.
ანუ სათეატრო პოლიტიკა არ არსებობს. თეატრალურ საზოგადოებას და კულტურის სამინისტროს ერთობლივად შეუძლია აი ესეთ პოლიტიკა აწარმოოს და რა იგულისხმება. თუ მაგალითად გააკეთებს რეპრეზენტაციებს ამ ძველი პიესების, ან ისტორიული ჟანრის თემატიკას წარმოწევს, ან საიუბილეო თარიღები რომელიმე წელს შესაძლოა სრულდება და გააჩენს მოტივაციას თეატრებში, რომ ან გამოცხადდება კონკურსი პიესის. კონკრეტული კონკურსი რა. კონკურსი პიესის დაწერაზე. ან მომავალ წელს თუ ვინმე ამ თემაზე დადგამს, ის ცალკე ნომინაცია დაემატება. ეხლა დიმახვისიაშვილი ძალიან აქტიურად შემოვიდა თეატრალური საზოგადოების ცხოვრებაში და მე მიხარია, რომ დაემატა ერთი ახალი ნომინაცია, თუმცა დიმასთან ერთად მეც, როდესაც ჩვენ ხუთეულები გავაკეთეთ, დამცინოდნენ იმაზე, რომ ცალკე ნომინაცია რატო უნდა იყოს საბავშვო და საყმაწვილო სპექტაკლები, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ყურადღების მიღმა გვრჩებოდა და პრიორიტეტული ყოველთვის იყო დრამატული თეატრი. და თოჯინების თეატრი და მოზარდ მაყურებელთა თეატრი გვერდზე იყო გადადებული და ყველას არავის არ აინტერესებდა საერთოდ რას ქმნიდა ეს თეატრები. კი, იმიტომაც ხა ჩემო 35 ჯერ ნახავ სამი გოჭი აბონემენტით მართლა სამწუხაროდ ესე იყო და მე ძალიან ძნელია ბავშვობიდან რომ ბავშვი ცოტა ფრუსტრირებულია ხელოვნების კონკრეტული დარგის მიმართ, მე ვეღარ დააბრუნებ იმას თეატრში. ბუნებრივია და ამიტომაც ძალიან კარგია რომ ეს ნომინაცია დაემატება. აი ასე ეს ჩემი აზრით ხო ამ ფორმით მაინც კი მსმენელი გოლდება. გამარჯობა, მოგესალმებით. ანუ მოგესალმებით. გამარჯობა. მივესალმებით თქვენ სტუმარს. საუბარი იყო წეღან რო არ არის თქვა ისტორიულ საკითხებზე და ისტორიულ თემებზე პიესებიო. აი ხო მაგონდება მე 2013 წელს ჟურნალ ჩვენს წერლობაში, რუსტომ ჩხეიძის ჟურნალში დაიბეჭდა შესანიშნავი პიესა ირაკლი ქასრაშვილის დილემა, რომელიც ეძღვნება 1937 წელს და ტიციან ტაბიძის სიცოცხლის ბოლო დღეს. შესანიშნავი პიესაა და არავინ არც დაიკითხა და ყურადაც არიღო. არაჩვეულებრივი პიესა დილემა ირაკლი ქასრაშვილის ჩვენს წერლობაში დაიბეჭდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ, ამ რეჟისორებს თუ გისმენთ მიაქცევა ყურადღებას იმედი. თან რაღაცა ძალიან ძნელია შეფასება და ანუ ძალიან ესეთი გემოვნების საკითხია ხო? შეიძლება ნუ ვიღაცა რეჟისორი. რა თქმა უნდა, ჯერეთი ძალიან ცოტა იწერება პირველი მიზეზი ამის ის არის და მეორე რომ თვითონ თეატრმა სამწუხარო დაკარგა ინტერესი ისტორიული ჟანრის მიმართ. თუმცა სტატისტიკა ყოველთვის აჩვენებდა რომ მაყურებლის ინტერესი ასეთი ჟანრის პიესების მიმართ არის დიდი. არის, ნამდვილად არის. უბრალოდ აღარ იდგმება. უბრალოდ ახ მე მახსოვს ქაკუცაზე იყო, აი საოცარი ანშლაგი. დღემდე არის რეპერტუარში. კი, დღემდე მუშაობს. სულ გადაჭედილია დარბაზი. სულ გადაჭედილია ნამდვილად. მე ერთი რაღაც მაწუხებს ძალიან, რაც შეხება დრამატურგიის სკოლას საქართველოში, ძალიან ძალიან რბილად რომ თქვა, მოიკოჭლებს. და ამას თვითონ დრამატურგებიც აღიარებენ და განიცდიან კიდევ. ანუ არ ისწავლება, ან არ ისწავლება სათანადოდ ისე, როგორც უნდა ისწავლებოდეს. თუ რა ხდება, რატომ ხდება? თუ უბრალოდ არაშემოსავლიან და არასარფიან საქმე და აბსოლუტურად მესმის იმ ადამიანს. ინტერესი არ არის ეს. გადარჩენისთვის იბრძვის და რა დროს წერა, ბავშვი ყავს შიერი, მაი მართლა მესმის აბსოლუტურად. კი, ბევრი მიზეზი ამისთვის. ჯერეთი პატარა ერი ვართ და ძალიან ცოტა ყავს დრამატურგები. მეორე პრობლემა ის არის, რომ დრამატურგებს არ აქვს мотиваცია. მაგალითად, საბამ ეს დაამტკიცა, რომ დრამატურგი არის მე მილიონეთ ხარისხოვანი, იმიტომ რომ წლების განმავლობაში არასდროს არ გასცემს ხოლმე ამ ნომინაციას. და ფაქტობრივად გააუქმა ეს ნომინაცია, უბრალოდ სახელად დააქვს. ამიტომ დრამატურგებს უჩნდება, აღარა აქვთ უკრებად мотиваცია, აღარა აქვთ და აღარ იწერება. მე კიდე როდესაც ისინი წერენ ამ პიესას, არ იდგმება და არებენ თეატრებში, ეხვეწებიან რეჟისორებს, იქნებ წაიკითხო, იქნებ წაიკითხო და რეჟისორებიც არ კითხულობენ. ინტერესი ქართული დრამატურგიის მიმართ თვითონ რეჟისორების მხრიდან არის ძალიან დაბალი ხარისხის და ერთ-ერთ რეჟისორს, როდესაც ვუთხარი, რომ რატო არ დგამთ ხოლმე და რატო ხართ გადასული ამ კინო სცენარების გასცენიურებაზე, მათ მითხრეს, რომ ჩვენ ხარისხიანი ქართული პიესა ვერ ნახეთ. თქვენ ახსენეთ, იდგმე ისწავლება თუ არა დრამატურგია, რა თქმა უნდა ისწავლება თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში და ორი გამორჩეული დრამატურგი, რომელიც არსებობს,
ასწავლის და უძღვება ამ კურსებს. ერთი არის ირაკლი სამსონაძე, მეორე არის თამარ ბართაია. ერთი საბაკალავრო დონეზე, მეორე სამაგისტრო დონეზე და არსებობს ასეთი ფაქტი. ნამდვილად კარგი პედაგოგები არიან და ამ მიმართულებით ძალიან კარგ საქმეს აკეთებს თემურ ჩხეიძის სახელოსნო, რომელიც ასევე დრამატურგებს ზრდის და მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული დრამატურგი არის ალექსი ჩიღვინაძე, რომლის პიესები დიდი წარმატებით მიდის სხვადასხვა თეატრებში და იდგმება, უბრალოდ ცოტა იწერება და ამდენ თეატრს ვერ გაწდება მათი პიესები. აქტიურად მუშაობს ისევ ლაშა ბუღაძე და დათო გაბუნია, მაგრამ აი 4 დრამატული, 5 დრამატული დავასახელეთ სულ და 50 თეატრს ვერ მოემსახურება 5 დრამატული ცუდად, რომ ვთქვათ. და ამიტომ ეს პრობლემა ნამდვილად იდგას. პროფესიონალიზმის პრობლემაც არის, ბუნებრივია და არის პრობლემა ამავდროულად, რომ მუხთეს ჩატეხილი ხიდის აღდგენა რეჟისორებსა და დრამატურგებს შორის. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაზე უნდა გადავიდეთ. კვლევას გულისხმობ, ოღონდ მსმენელები შემდეგ. გამარჯობა, მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. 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 აი, ერთი ასეთი საკითხი მინდა დავაყენოთ კვესტინაში და თქვენი აზრი მაინტერესებს პირადად, კეთი დაწო ამის შესახებ. დიახ. აი, ჩემს ბავშვობაში არა? ალო. დიახ, გისმენთ. ხო, ეს ჩემს ბავშვობაში, ნუ მე ახლა 72 წლის კაცი ვარ, ხო? სკოლაში კონდა ხოლმე თვითშემოქმედება. იქნებოდა ხოლმე ну патар-патара скетчები რა ვიცი აი მახსოვს ახლა კაკო კაჩაღი დაგვიდგია რაღაც ჩხიმთა გორწილი ეგეთი რაღაცები ხო და ამას ისეთი დიდი სიხარულით ვაკეთებით ხოლმე და დიდი ენთუზიაზმით რომ გითხრა სიმართლე ბევრჩვენას თეატრი ამას შეაყვარა ეს გასცი რაღაცები აღარ არის. ცოტა არის მე მგონი მესმის ხოლმე სკოლებში. როგორ არის ჩემი შვილი სპექტაკლებზე? არ ვიცი, ოპერაში იმდენჯერ გამოვიტანე კოსტიუმი, მაშინ იყო პატარა იყო რეზი და ოპერაში მითხეს ჩვენ მაინც რემონტზე ვარ და შენ კონდეზე ჩვენ გამოვიტანთ ხანდახან. ანუ აი წარმო არ ძალიან ბევრი იდგმება. მე თუ მკითხავთ, ზედმეტად ბევრიც არის ჩემი აზრით ხო? არ შეგაშინოთ ამ ამბავს, მაგრამ დაგამშვიდებთ ნამდვილად. ძალიან არის, ძალიან ბევრი არის. წელიწადში 5 დაამთავრებ კლასებში იწევენ კიდეც ხოლმე რეჟისორებს თუ ამის შესაძლებლობა აქვს რომ რაღაც პატარა დაუბრუნდეს. აა ძალიან ბევრი სათეატრო სტუდია არსებობს და ამრად ბავშვები იზრდებიან. თუმცა ახლა ეს პატარა შეიძლება გავაკეთებ მაგაზე ლაშა და აი ძალიან ხა მე მიწევს რა მსახიობებთან ძალიან ხშირი ურთიერთობა და ნუ ჩემი პროფესიის გამო სერიალისტვის სტუდიები ძალიან დიდ პოტის მოვიდ ხო ძალიან ხშირ შემთხვევაში ცოტათი უფრო ცუც საქმეს უკეთებენ. ცოდავენ. ბავშვებს ვიდრე, აი ორი ბავშვი რო ავიღოთ, ხო, ერთი სტუდიის თქვათ და მეორე უბრალოდ ნიჭიერი ბავშვი, უბრალოდ ნიჭიერი ბავშვი ძალიან ხშირ შემთხვევაში ჯობნის, თუმცა ნუ გააჩნია სტუდიასაც, ახლა ვერაფერ ვეტყვი. აი ხა მარიამ ჯოლოგუას აქ ფანტასტიკური სტუდია, საიდანაც მოდიან წარმოუდგენლად კარგი ბავშვები, მაგრამ არის სტუდიები, საიდანაც აი ისეთი გადათამაშებული, აი ბავშვს ხო არ ჭირდება ამდენი გადათამაშება და ამდენი რაღაცით. ეს სულ იყო და ალბათ იქნება დაწყებული სუფრასთან სკამზე და აყენ ელექსი კარგად უნდა თქვას ბავშვმა. აქედან იწყება ეს ყველაფერი და გრძელდება ხოლმე. მეც რომ მეკითხებიან, მეც წინასწარ მოცემულობაში უკვე მაქვს ხოლმე ვიზაბები იმ წუთში. აი იმ სტუდიაში კარგი იქნება ბავშვი, ნაცნობრივი ეკითხება რაღაც ისე სპეციალისტ და იმ წუთში ვიზაბები და რას ვინასწავლის პირველი ამას წამოვიხმავლებ ხოლმე ჯერ გავიგო ვინ იქნება თუ ვიცნობ მაშინ ხო. აა მამუკალომაშვილი იცით ის აკეთებდა ფესტივალს მაჩაბელა ბავშთა თეატრალური ფესტივალი იყო და ჟიურის წევრად მე მიწვიეს ერთ წელს და იქ მქონდა შესაძლებობა გავცნობოდი 14-მდე დას და ეს პრობლემა ნამდვილად იდგა თუმცა გამორჩეული პედაგოგებიც არიან და თქვა სადაც კი ნამდვილად ესეა აი ეს პათეთიურობა რომელიც პროფესიულ სცენაზეც ძალიან ხშირად გვხვდება და რის გამოც ჩვენ დავცენით მათ და ვერ ხვდებიან ეს არტისტები და რეჟისორები ზოგიერთი რომ ამაზე მაყურებელი უკვე იცინის და ამის გამო აძულებს თეატრს მაყურებელს თუმცა გვხვდებოდა ძალიან პროფესიულად გამართული და ზედმეტი პათეთიკის ვერ გადავდივართ კვლევაზე ამის გარაშე ვერ აღვიმ კიდევ ერთი შემოგვიგულოდა გამარჯობა გამარჯობა მოგესალმებით გამარჯობა გამარჯობა და დავით გამარჯობა კუბარე ვიყავს ლაშა ჩარტი ლაშა ჩარტი შეიძლება თეატრი ხარდი უიმე და კარგი ჩემ აზრს ვიტყვი თუ შეიძლება და მომისმენთ დიახ ისმენთ თეატრის და კინოს მაყურებელი რომ გავზარდო დღეს ისე დადგა დღეს სკოლებიდან
მე-11 მე-12 კლასი რომ დასწავლობენ შვილებო ამიხსენით არაფერს ჩვენ მართლა აქაიქა მაგრამ მაინც გვეთყობნენ ხომ ეს ადეს მსახიობები თვითონ მსახიობებიც იყვნენ ავტორიტეტები ჩვენ ეხლა შეიძლება ცული ნათქვა მიიყოს მაგრამ სიმართლეა დღეს რომ უყურებ ნუკრი ქანთარია ერთ-ერთი საუკეთესო მსახიობი იყო მარჯანიშვილი მაგან ითამაშა რეჟისორი ნუკრი ქანთარია ბატონო რეჟისორი ნუკრი ქანთარია გულისხმობთ ეხლა რეჟისორია ხო მაშინ ეხლა პარლამენტარია მაშინ რეჟისორი ხო მაშინ მსახიობი იყო და ქეთი ჩემი სოფლის წყალჭალებში ითამაშა მაგან რეზო ინანიშვილის მოთხრობაში ვერ ვდგებოდი უკვე სკამინდა რომ დამთავრდა სპექტაკლი ყველა ქეთი აღარ მინდა ჩამო წავიდნენ ყველა პოლიტიკას საკმაოდ შეირყა ეს თეატრის ამა გეხვეწებით მე-11 მე-12 კლასში მიეცით ბავშვებს განათლებას სიყვარული ჩაუნერგი და აბა ნახეთ რამ ხელა მოხდა ბავშვები და ყველა მღერის ეხლა იმას თუ სიმღერა ქვია დიდი მადლობა მაგრამ მე-12 კლასში აღარ ცალია ბავშვებს სამწუხაროდ დიდი მადლობა რომ დაგვირეკეთ გესმის თქვენ გულისკვილი ამას ასე თუ ისე თქვით ეხლა კვლევას რაც შეეხება რაც მე პირადად განსხვავებით ბევრი ადამიანისგან ეს თურმე უთქვამს რომ ამ კვლევაზე ლაპარაკობ ესე იგი არა კვლევა არ იქნებაო გავიგე ვაშას ბლოგიდან და გამისკლა გული და მაინტერესებს რა ხდება იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ზოგისთვის ციფრები არაფერს ნიშნავს მე როცა ვუყურებდი ხოლმე ეს ციფრები ძალიან ბევრზე მეტყველებს ძალიან ბევრს ნიშნავს არ არის ეს მხოლოდ და მხოლოდ ციფრები თავისთავად ხადია კი ხარისხზე ცალკე ლაპარაკობენ ციფრები მაგ ციფრებიც აბულო ჯამში ძალიან ბევრს მეტყველებს და ყველაზე დიდ და ძვირიან პროექტებზეც კი თუნდაც ჰოლივუდში ეგრე სულ რეიტინგებზე ციფრებში თვლიან ხოლმე რომ საერთო აზრი გამოიყვანონ რამდენმა ადამიანმა იყიდა ბჭყალებში თუ და თუ თქვა შენი პროდუქტი ასე ვთქვათ ხო ციფრები ძალიან კარგია მოკლედ რატომ არ უნდა იყოს წელს ეს თვლა წელს სამწუხაროდ ვერ იქნება იმის გამო რომ ფინანსები ამისთვის არ აღმოჩნდა არსად და სიმართლე რომ გითხრათ და გულწრფელი რომ ვიყო დიდად განებირულებული არც მანამდე იყო არც მანამდე არ ვიყავით იმიტომ რომ 5 წლის განმავლობაში ეს კვლევა ქართული თეატრის ერთი წელი ესე ერქვა ყოველთვის ტარდებოდა საზოგადოებრივ საწყისზე ანუ პროფესიონალები სადაც ჯგუფი იკრიბებოდა და ისინი თავიანთი რესურსებით ადამიანური და ფინანსური რესურსებით ქმნიდნენ ამ შედეგს რომელშიც აქტიურად იყო ჩართული მთელი ქართული თეატრი ნამდვილად და ამ კვლევებმა რაღაცა თავისი ავტორიტეტის სახელი მოიპოვა განვითარდა და დაიხვეწა თვითონ ქართული თეატრის წარმომადგენლებთან ერთად ბედნიერი ვარ რომ ყოველთვის ვიყავით ღია და ვიღებდით შენიშვნებს და რაღაცა მოსაზრებებს რომლებსაც ვიზიარებდით შემდეგ რაღაცებს არ ვიზიარებდით მაგრამ რაღაცა გახდა მაინც პოპულარული ეს კვლევა მათ შორის პრესის წარმომადგენლებში და სამწუხაროდ მიწევდა უარის თქმა წელს იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა მათ შორის თქვენი არხიდანაც მომწერა რომ რა შედეგები გვაქვს წელს როგორი წელი გვქონდა და შეფასება და აღმოჩნდა რომ არაფერს არ გვაქვს მათ შორის იგივე ინფორმაცია კი მათ შორის იგივე ინფორმაცია აღარ აქვს კულტურის სამინისტროს რომელსაც ჩვენ ვაწვდით ფაქტობრივად სამინისტროები ესეთ კვლევას უკვეთავენ ხოლმე ჩვენ უფასოდ ვუმზადებდით ამ კვლევას მაგრამ სამინისტრო არასდროს არის როგორც ინსტიტუცია მე კონკრეტულ მინისტრს და მინისტრს მოადგენ მე მაინტერესებს მარკეტინგის სამსახურმა ხო არ დაიღო საკუთარ თავზე ამ კვლევის თეატრებში მარკეტინგის თეატრებში არ არის იქნება კულტურის სამინისტროს კულტურის სამინისტროს ესეთ სამსახური მონიტორინგის სამსახური ბუნებრივი არსებობს მაგრამ ესეთი სრულყოფილი ინფორმაცია მათ არ აქვს ანუ მეთქი იქნება რაღაც დადგმების შესახებ ინფორმაცია შეიძლება ქონდეთ ბიუჯეტის ხარჯვის შესახებ, მაგრამ ის პუნქტები, რომელიც ჩვენ მქონდა კულტურის სამინისტრო ამას არ იკვლევს. და მე თვითონ თეატრებიც არიან ზოგი გულდაწყვეტილია, ზოგი გახარებულია, მაგრამ ზოგი რაღაცა აზარტში ჩაერთო ამ ციფრებით თამაში და ძალიან გული დაწყდა, რომ წელს ეს არ იქნება, იმიტომ რომ უი წელს ესეთი წარმატება მქონდა, ძალიან ბევრი საერთაშორისო გასტროლზე ვიყავი და ამის შესახებ ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებს. არადა ჩვენ გვეგონა, რომ თითქოს კულუარებში
ში საუბრობდნენ მხოლოდ ამის შესახებ, მაგრამ ეს გაცდა კულუარებს და ფართო საზოგადოების განხილვის საგანი ბევრჯერ გამხდარა და სულ ამ კვლევებს ახსენებდნენ ხოლმე, ზოგჯერ ცუდად, ზოგჯერ კარგად, მაგრამ თავარია რომ ახსენებდნენ და ამაზე ფიქრობდნენ და ითვლიდნენ და ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს თეატრები. მე ველოდები და იმედი მაქვს რომ ამით ოდესმე დაინტერესდება თუნდაც კულტურის სამინისტრო, რომელსაც პირდაპირ რომლის პირდაპირ მოვალეობაც არის სწორედ ასეთი კვლევების წარმოება და ამას არ აქვს მნიშვნელობა ჩვენ გავაკეთებთ თუ სხვა. მთავარია რომ ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს და მე ნებისმიერ ჯგუფს თუ ასეთი ჯგუფი შეიძლება მან დავეხმარები და გვერდში დაუდგები და ჩემს გამოცდილებას ამ 5 წლის განმავლობაში გაუზიარებ. უბრალოდ ეს იყო ჩვენი ინიციატივა, როდესაც ეს თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრი შეიქმნა, რაღაც აქტივობები რომ გაგვეკეთებინა, ფულს ესეთ ყვილად არავინ არ მოგცემს ცარიელ ისტორიაზე. და ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ და მე რაღაცა რომ მივხვდით რომ ინტერესი იყო ტრების მხრიდან დავიწყეთ ამის კეთება და ყველა თეატრსადმე სხვათა შორის ვინც თანამშრომლობდა ჩვენთან წლების განმავლობაში ასევე უფასოდ და უსასყიდლოდ თავის რესურს გვახმარდა და აკეთებდა და ახორცელებდა, მათ შორის მინდა გამოყო კრიტიკოსთა საერთაშორისო ასოციაცია, საქართველოს სექცია, ირინა ხოხობარიძე, რომელიც ფინანსური წილითაც შემოდიოდა და ეს ხუთეულების შედგენა და რეიტინგები მსახიობებში, რეჟისორებში და სხვადასხვა პროფესიონალებში პირველად ქართულ თეატრში სწორედ ერთობლივი ძალისხმევის შედეგად გახდა საინტერესო და თეატრები იყო ბედნიერი, მოტივირებული, გახრებული და ეს ცარიელა ფურცელი, რომელიც იყო ფინანსების გარეშე და არიდო კონვერტში არანაირი თანხა, აღმოჩნდა ძალიან ბევრისთვის საჭირო და პრესტიჟული, იმიტომ რომ კრიტიკოსების რჩეულები იყვნენ და არა კოლეგების რჩეულები, იმიტომ რომ ზოგს აკადემიურ თანამდებობაზე, ზოგს თავისი CV-სთვის სჭირდებოდა ესეთი აქტივობა მის ბიოგრაფიაში, რომელიც მას წარმოადგენდა და დაეხმარებოდა და ეხლა ეხლა გაბრაზებული ადამიანი თუ ამდენი გრანტებია გენაცოლე და 10000 ლარი წელიწადში ერთხელ რა გახდა, მე მგონი მაგდენიც არ იქნება ხო საჭირო, მე მგონი მაგდენიც არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ ჩვენ გვეხმარებოდა ძალიან აქტიურად, არა თან თუ მოტივაციას რაღაცა მატებს ის აუცილებლად უნდა არსებობდეს ის რაც მოტივაციას მატებს, სპეციალური გელოდება უკვე დიდი კამერა და ბოდიში რომ გაცდევინეთ, გამარჯობა. გაიტიშა თუ გესმით ჩვენ ხმა არის არის მოგესალმებით, გამარჯობა. გამარჯობა. არ ვიცი დამეთახმებით თუ არა. მე ჩემს აზრით თეატრი და კინო ხელს უწყობს ადამიანს სკოლაში მიღებული ცოდნის გამტკიცებაში. ამის დასამტკიცებლად შემიძლია ვთქვა, ჩემი ბავშვობის და ახალგაზრდობის დროს რაც მე მინახავს: სამშობლო, ოთარანდ ქრივი, ერეკლე მეორე და არ ჩამოთვლა შორს სამიყვანს, რა თქმა უნდა. და გარდა ამისა, ჩემი ახალგაზრდობის დროს იყო რადიოში თეატრი მიკროფონთან. ხშირად ყოფილა შემთხვევა, მე არ ყოფილვარ იმ პიესაზე, მაგრამ ზეპირად ვიცოდი, ეს იყო რადიოდან. ძალიან აქთხოთ, აღადგინეთ ეს გადაცემა. რადიო სპექტაკლები გვაქვს ჩვენ. თეში ერთხელ პრემიერა გვაქვს, მომწონს რომელი აკეთებს. ნამდვილად ბატონი ზურაკანდაკი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ძალიან კარგი რადიო სპექტაკლები მოისმინონ საზოგადოებრივმა უწყებოს, მაგით შეუძლია ნამდვილად იამაყოს, იმიტომ რომ მართლა გვაქვს რადიო სპექტაკლები. კი, ეს დღემდე, ანუ ის რადიო თეატრი მიკროფონთანაც ნაწილი იყო, ანუ რადიო თეატრის განვითარებას თუ აღვნიშნავთ მივადგენთ ჩვენს არხზე, პირველ არხზე, ერთ-ერთი ნაწილი იყო ამისი და დღემდე არის ეს ყველაფერი და შეგიძლიათ ცოტა ყურადღებით მოგვისმინოთ და იქნება ხოლმე თვეში ერთხელ არის ძირითადად როგორც მე ვიცი პრემიერა. ხო, ეხა რაღაც შეიძლება პატარა ცოტა ცუდი რაღაც თქვა. რა ვიცი, აბა გაჩნდა. არა, მე საერთოდ მე მერჩვენე მიდგომის ადამიანი ვარ და მიუხედავად ჩემი უდიდესი პატივის ჩემი სამსახიობების მიმართ, თეატრების მიმართ ცოტათი არ ვემხრობი ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ ქართული კულტურა გააზარმა სამზარეულმა დაფინანსებამ, ის 70 წელი ნამდვილად გავზარმასთით, გაზარმასთენ პროდიუსერები, გაზარმასთენ რეჟისორი, აღარ არსებობს, ყველა ელოდება რომ აი ვიღაც მოვა დამიფინანსებს და მე გავაკეთებ სპექტაკლს. არ ფიქრობენ რომ შეიძლება დაიქირავო გადასარევი ახალგაზრდა
და ან არა ახალგაზრდა პროდიუსერი, რომელიც ამ სპექტაკლს შენ გაგიყიდი, და გაგიყიდი საუცილებლად მომენტობების შემთხვევაში და თუ კარგს გააკეთებ, მეორეს უფრო მარტივად გაყიდი. ასე იგივე თეატრალური სარდაფი, ხო, მე ვაკი სარდაფი. ხო, სუ თვით და ფინანსებაზე. არა, არა, მან ფლატეს არ არის თეატრის ზუსტად ვერ ვიტყვი ახლა მე არ შემეშალოს, თუმცა ის ეკუთვნის ილია უმის და იქ კი და ანუ კარგია და ფინანსება აქვს კი მასერია. კი, და სამეფო უბნის თეატრი ხო თვითონ ირჩენს თავს. თუ როგორ ხდება ეს ყველა? მერის, მერის და ხოცოდა კი, შეიძლება არასაკმარის მოუკიდებელი თეატრი აქტიური, აი ეს არის თავისუფალი თეატრი, რომელსაც ერთი თეთრი არ მიუღია სახელმწიფოსგან და ყოველთვის საკუთარ თავს თვითონ ინახავს. რა თქმა უნდა გაჭირვებით, მაგრამ ინახავს და ერთ-ერთი აქტიური თეატრია და ყველა წარმატებული თეატრი ამ დამოუკიდებელ თეატრებს შორის უნებრივია და ახალგაზრდა თეატრებს შორის ყველაზე პოპულარული მე თუ მკითხავ. კი, კი. იმიტომ ეს ერთნიშნულოვნად არის ავთოვარ სიმაშვილის დამსახურება, რომ აი წვენს ადეს ქვაში ნამდვილად ეს ადამიანი და ძალიან მინდა რომ გახდეს მიღება. მე სახელმწიფო რომ დაეხმაროს რაღაც პროგრამით. ხო წარმოგიდგენიათ რომ კიდე უფრო წარმატებული იქნება? ბევრად უფრო წარმატებული იქნება. მე პირად მაინც ამ ეტაპზე დღევანდელ დღეს ეს მოდელი მისაღებად მიმოჩა ნაწილი რაღაცა მცირე სახელმწიფო არ ვიცი რა ფორმით იქნება, ვერ ის იქნება თუ სხვა ბიუჯეტი იქნება, სულ ერთია. რო არ გაზარმაცდეს. თავის თავად, ოღონ მცირე რაღაცა. სახელმწიფო თეატრებივით, რა თქმა უნდა, სადადგმო ხარჯი თუნდა დაეხმაროს. აუცილებლად და დანარჩენი თვითონ უნდა მოიპოვოს თეატრმა. ამით გააქტიურდება მენეჯმენტის მხარე და ეს დარგი განვითარდება და არ უნდა იქცეს და მე ეს რამდენიმე გადაცემაში ვთქვი და ძალიან სწრინთ ხოლმე, მაგრამ ცივი წყალი დალიოს ყველამ, იმიტომ რომ მე თუ წვალობ და ვიბრძვი იმისთვის რომ ხელფას მივღოთ წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ არ დავწერე, თუ არ გავაკეთე, ხელფას ვერ მივიღებ. ასეთ მდგომარეობაში უნდა ჩავარდეს თვითონ ქართული თეატრიც. თუ არ იმუშავე, პენსიაცავით ხელფასი არ უნდა მოგდიოდეს. მე არ ვამბობ დამსახურებულ ხვაწლმოსელ ადამიანებზე, რომლებაც გარკვეული პერიოდი და ეტაპები შექმნეს ქართულ თეატრში და მის განვითარებას შეიძლება დიდი წვლილი, ამას არ გულისხმობ, მაგრამ ეს ალკოჰოლია. ფეხი ფეხზე გადაიდო, დაჯდე სახლში და მიიღო ხელფასი და 2 წლის და 3 წლის განმავლობაში ერთ სპექტაკლში არ ითამაშა და უარი თქვა, ой, მე შენ ჭირმე არ მცალია, ეხლა მე მაგ როლისთვის და სულ არაპრიორიტეტული გახადო შენი პროფესია და შენი საქმე, ბუნებრივია ეს ასე არ უნდა იყოს და უნდა შეიცვალოს დაფინანსების წესი. აი ეს კვლევებიც ემსახურებოდა სწორედ ამას, რომ შექმნილიყო ატმოსფერო იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ, არიან დაუფასებელი და ადამიანები, რომლებიც არ მუშაობენ, არიან უკეთესად დაფინანსებული. და ამის მაგალითია პირდაპირ ვიტყვი რუსთაველის თეატრი. ჩემი საყვარელი, ბევრი მეგობარი მუშაობს და ძალიან საპატივცემულო რუსთაველის თეატრი, მაგრამ ეს თეატრი ფუნქციონირებს. რაიმე ახალი დაიდგა და აქვს 5 ჯერ მეტი დაფინანსება ვიდრე რომელიმე თეატრს, მაგალითად ოზურგეთის თეატრს, რომელიც წელიწადში 8 პრემიერას უშვებს. ხო და არ მინდა მაგრამ ისე ჩვენ ცოტა სიტყვა ბალაშა ხა პირველად გავიგე რომ ოზურგეთის თეატრი წელიწადში 8 პრემიერა. ხო შეიძლება კულტურის ერთ-ერთ ბლოკში რაღაცა გავაკეთოთ ჩვენც, ხო? ეთყობა ჟურნალისტები ძალიან ცოდავთ ამის შესახებ. ეს ლაპარაკობთ იმ კლუბებში, ეს ყველაფერი. მე ის მარა ხო, აი პირველად გავიგე მართლა რომ ოზურგეთის თეატრს კონტროლ. კი, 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 რეგისტრაცია. სხვა რეისორებით გამენ და ახლა მაგალითისთვის მომიყვანა ოზურგეთის თეატრი, მაგრამ აი რაღაცა ყველაზე შორეული თეატრი დედაქალაქიდან, ხო? ბათუმის თეატრი მაინც უფრო მეტი დაფინანსება აქვს და ამიტომ არ მოვიყვანე მაგალითად და კიდე ფესტივალს ატარებენ ნოდარდუმბაძის სახელობის და რემონტზე არიან, ხო? და მიუხედავად ამისა, სულ არ ჭირდება ფული რეალიზაციისთვის. სცენა არ ქონდათ და ბიბლიოთეკაში დადგეს, ბეკეტიში არჩიეს ბატონო ჩემო და ბეკეტი დადგეს ბიბლიოთეკაში და იქ ითამაშეს სპექტაკლი. გამოსავალს, ხო? ყოველთვის პოულობს ნიჭიერი ადამიანები და მოდი ეს ნიჭიერი კიდე საკამათო თემა, მაგრამ თქვა შრომის მოყარი ადამიანები. შრომის მოყარი ადამიანები ყოველთვის ნახავს და რუსთაველის თეატრში წელიწადში 1 და 2 პრემიერა, როდესაც 3 სცენა გაქვს. და პირველი თეატრი ხარ და მაგალითის მიმცემი უნდა იყოს სხვა თეატრებისთვის. დღეს ფაქტობრივად არის გაჩერებული. ფაქტობრივად. ხა ვიღაცა შემომედავება, ჩვენ ხო ის გამოუშვით, ეს გამოუშვით, ეს პრემიერა, მაგრამ ეს არ ნიშნავს ფუნქციონირებას თეატრის. არა, ნამდვილად საკმარისი ესეთი თეატრისთვის აბსოლუტურად კეთახმობით, აბსოლუტურად. ხა საათ შევხედეთ და მივხვდი რომ იმდენი იგამო. დიდი რაღაცაფად გამოვიდეთ რომ ჟურნალზე ვიტყვი უსიკლასს. რაც ძალიან ტკივა და მადარდებს ეს თემა. მოკლედ არის ცვლილებები. ალბათ ეს მსმენელისთვისაც იქნება საინტერესო. ცვლილებები
და მე ვამბობ ცალსახად რომ ცვლილებები ყოველთვის კარგია. მეც ვუჭერდი ამ ცვლილებებს მხარს, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი ფორმა და უნდა მოხდეს რაღაცა გარკვეული პერიოდის შეფასება. მე შემთხვევით არ მითქვამს რომ გურამ ბათიაშვილის ხელმძღვანელობით ჟურნალი თეატრი და ცხოვრება იყო ერთადერთი ინსტიტუცია თეატრალურ საზოგადოებაში რომელიც ფუნქციონირებდა და ასრულებდა თავის მისიას. და თუ ვინმე თეატრალურ საზოგადოებაში მიდიოდა, მხოლოდ მიდიოდა ამ ჟურნალის ხათრით და თუ ეს დარგი როგორც ასეთი დღეს არსებობს და არ არის მკვდარი და სულს აპორტრიალებს თუ შეულს თეატროდნეობა არის ამ ჟურნალის დამსახურება და გურამ ბათიაშვილის დამსახურება, იმიტომ რომ ის ყველა ახალგაზრდას და მათ შორის მე, როდესაც ვიყავი სტუდენტი, სწორედ გურამ ბათიაშვილი მიკვეთავდა სტატიას, შედარებით მეტ ჰონორარს მიხდიდა რომ მე არ დამეკარგა мотиваცია იმისთვის, რომ ეს ამ პროფესიიდან წავსულიყავი და ყოველთვის ყველა ნომერში მიბეჭდავდა ჩემს წერილს, როდესაც ვიყავი სტუდენტი ბიჭი. შეიძლება ძალიან სუსტ წერილებსაც, მაგრამ ის მეხმარებოდა რომ მე განვითარებულიყავი და ხშირად თვითონ თავაზობდა იდეებს და ყოველთვის ვიყავი ეს არედაქციო თავისუფლება და დამოუკიდებლობა გქონდა ყველა ავტორს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელი. და გურამ ბათიაშვილი დღეს აღარ ხელმძღვანელობს ამ ჟურნალს, უბრალოდ მოხდა მისი წასვლა ამ ჟურნალიდან და ხისტი ფორმით და მე ვფიქრობ, რომ ეს პიროვნება არ იმსახურებდა ამას. ცვლილებები ყოველთვის კარგია და მე არ ვიცნობ ახალ რედაქტორს, ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ოფიციალურად დანიშნეს თუ არა, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ ის შესანიშნავად გაუძღვება ამ საქმეს და რა თქმა უნდა ჟურნალმა უნდა შეიცვალოს არა თავის კონცეფცია, არამედ სტილისტიკა, მუშაობის სტილი და მეთოდი გახდეს კიდე უფრო თანამედროვე, შეიცვალოს დიზაინი, მაგრამ ის ჟურნალი რა მისიასაც ასრულებდა, რომ კი არ გადაკიდებდა თეატრებს ერთმანეთს ან პერსონებს ერთმანეთს, არამედ მათ კონსოლიდაციას ახერხებდა, აი ეს მთავარი კონცეფცია ამ ჟურნალმა უნდა შეინარჩუნოს და მაღალი პროფესიონალიზმი, სადაც ყოველთვის იბეჭდებოდა პროფესიონალების რეცენზიები და ეს არ იყო ბლოგების ტიპის ჟურნალი. იმიტომ რომ ბლოგი აგერ მეც მაქვს და ძალიან ბევრ ჩემ კოლეგასაც აქვს და შეუძლია იქ დაწეროს ბლოგის ტიპის და ესეთი ზერელე შეფასებები. ეს უნდა დარჩეს კვლავ პროფესიულ ჟურნალად. ძალიან დიდი მადლობა. იმედი დავიდა 400 იქნება, ვაშე ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ბარი. მადლობა თქვენ. გავიდა 50 წუთი რომ აბსოლუტურად მიზეზებით. ესე იგი დიდ მადლობას გადავხდით თეატროდნელ აშა ჩხარტიშვილს, რომელიც მართლა სულ გვანებივრებს ხოლმე თავისი კარგი ბლოგებით და ასე შემდეგ. ნუ მართლა ხა თეატროდნები ყველასთვის საყვარელი ადამიანები არიან, მაგრამ ჩვენ გვიყვარს. ძალიან დიდი. შეწამოდგინე მე ის მიყვარს. ხო, მე ძალიან მიყვარს. ზოგადად კრიტიკა გრძდება ხოლმე, მაგრამ მე მიგ მაინტერესებს იქნება რომ იქნება რამე მე ვერ ხედავდა ის ხედავდა იქნებოდა 0, ნუ ხ ჩემი არა თქვენი мотиваცია იქნებოდა 0. ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით, ხვალ ესეთი სულეთ განსხვავებული თემა გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანი და პირადად ჩემთვის საოცრად მტკივნეული დღეს ხო შეგვიძლია ჩემთვის ძალიან ძალიან მტკივნეული და ძალიან ბევრი ადამიანისთვის დროებით გემშვიდობებით ხვალამდე დიდი მადლობა ყველაფერთვის. See you.